ნიჰილიზმი და უიმედობა, რომელიც უნდა რომ ქართულ ოცნებას დაანერგოს, ეს არის აქ მთავარი. მას უნდა აჩვენოს ხალხს, რომ თქვენ არავის არ აინტერესებთ რაღაცა ყველამ და აივიწყა საქართველოს დემოკრატია. არაფერი ეს მართალი არ არის. ეს არ არის SMS-ით მართული მსოფლიო, როგორც არის აქეთ ქართული ოცნება. ამას სჭირდება დრო, სამართალი მოდის. როდესაც შენ ჩაიდენ შენი შვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ იმ ტერორიზმს, რასაც აკეთებს ეს პროპაგანდისტული არხები, რომლებიც პირდაპირ უვლიან ადამიანების ღირსებას, პირად ცხოვრებას, პირდაპირ აცხადებენ დამნაშავეებად, უთითებენ ტიტუშკებს, მათ ადგილსამყოფელს და საცხოვრებელს, ეს ხო ყველაფერი ჩადენილი იყო 1 წლის განმავლობაში. ეს არაფერი უკვალოდ არ ჩაივლის. პირდაპირ გეტყვით, საერთაშორისო პრაქტიკას აქვს შემთხვევები იუგოსლავიაში და რუანდაში გენოციდის თანამონაწილეებად გამოცხადდა ტელევიზიები იქ, იმიტომ რომ ისინი მონაწილეობდნენ ძალადობის წაქეზებაში. ჩვენთან ეს ტელევიზია ხარ თუ ვინა ხარ თუ კომპანია ხარ მნიშვნელობა არ აქვს. ფაქტია, რომ სამართალი დადგება. სანქციების ამოცანა ერთ-ერთი მთავარი არის საქციელის შეცვლა. როგორ ფიქრობთ თქვენი აზრით, რა ეფექტი ექნება ამას იქ რაღაც სარედაქციო პოლიტიკა შეიცვლება ტელეკომპანია იმედის? მე რა შეეცით? როდესაც რომელიმე დაწესებულება მონაწილეობს ადამიანების დევნაში. ეს არის, რასაც აკეთებს ეს ორი ტელევიზია. რაიმე დაბრკოლება თუ მას შეექმნება, ეს მხოლოდ და მხოლოდ დემოკრატიის და ადამიანის უფლებების ზეიმია. ეს იმ წესრიგის ზეიმია, რა წესრიგსაც ვაშენებთ, რომ არ უნდა კონდეს სრული ძალაუფლება იმისთვის, რომ გაანადგურო ადამიანების ცხოვრება. თქვენთვის შეიძლება მათ ეს არასოდეს არ გაუკეთებიათ. ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის კონკრეტულად ტელეკომპანია იმედს ძალიან ბევრი სიბინძურე ტყუილი აქვს გავრცელებული. სიბინძურე ტყუილი. ასე არის ძალიან ბევრი აქტივისტის, პოლიტპატიმარის მიმართ. ეს არის პატარა ნაბიჯი. ამას გეკითხებით. არა, მე ვამბობ, რომ ეს არის პატარა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი.